საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტისაგან, საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმისა და საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოსაგან. 8 აპრილს ღამით ქალაქ თბილისში მთავრობის სასახლის მოედანზე ექსტრემისტი ანტისაზოგადოებრივი ელემენტების მიერ პროვოკაციულად გამოწვეულ უწესრიგობათა აღკვეთის დროს დაშავდა ადამიანთა ჯგუფი, სამოქალაქო პირთა და სამხედრო მოსამსახურეთა რიცხვიდან. წარმოქმნილი ჭყლეტის შედეგად დაიღუპა 16 კაცი. საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტი, უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმი და მინისტრთა საბჭო ღრმა სამძიმარს უცხადებენ დაღუპულთა ოჯახებს ნათესავებსა და ახლობლებს. წლის 4 აპრილს თბილისის მანიფესტაციების თაყვან გადაუარა. საპროტესტო აქციები, რომლებიც საქართველოს დედაქალაქში რამდენიმე ადგილას გაიმართა, აფხაზეთში ანტიკართული მოძრაობის ლიდერების დასჯის მოთხოვნას ატარებდა. ეს აქციები 18 მარტს აფხაზეთში, სოფელ ლიხნში აფხაზთა დიდი ჯგუფის მიერ ჩატარებული კრების პასუხი იყო, რომელზეც ავტონომიის აფხაზი ეროვნების ხელმძღვანელობა მოსკოვს საქართველოს შემადგენლობიდან გამოყოფას თხოვდა. სამედიცინო ინსტიტუტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართული შეკრებები მსვლელობაში გადაიზარდა. მომიტინგეებმა, რომლის ერთ-ერთ წარმმართველ ძალას ილია ჭავჭავაძის საზოგადოება წარმოადგენდა, მთავრობის სახლს მიაშურეს, მილიციის კორდონი გაარღვიეს და კიბეებზე საპროტესტო მდგომარი აქცია დაიწყეს. აქციის მონაწილეები მოსკოვში გაგზავნილი მიმართვის ავტორების დასჯას მოითხოვდნენ. ჩვენი მიზანი იყო, რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგმულიყო აი ამ დაუსჯელობის კომპლექსის მოსახსნელად და საერთოდ აი ეს უარყოფითი პროცესები, რაც აფხაზეთში უკვე მაშინ მიმდინარეობდა და მე კიდევ უფრო გაღრმავდა, რომ აი ამ მიმართულებით გადადგმულიყო ამის გასაუმჯობესებლად რაღაც იყო კონკრეტული მოთხოვნა და იყო მძდომარი აქცია და ამავე დროს საყოველთაო გაკიცვა. აფხაზეთის ადგილობრივი მმართველობის ქმედებამ უკმაყოფილება საქართველოს კომპარტიის ხელმძღვანელობაშიც გამოიწვია. გადამჭრელი ზომების გატარების აუცილებლობას მთავრობის სახლის წინ დაწყებული აქციას აჩქარებდა. ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ აფხაზეთში ეს საკითხი უნდა გადაგვეწყვიტა და პირველი მდივანი იმდროინდელი ადლება უნდა გაგვენთავისუფლებინა და ვარჩევდით კანდიდატურას, რომელიც შეცვლიდა მას. 4 აპრილს დაწყებული აქცია უფრო და უფრო ხალხმრავალი ხდებოდა. მთავრობის სახლის წინ გამართულ მიტინგებში არაფორმალურ ორგანიზაციებთან ერთად საზოგადოების თითქმის ყველა ფენის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. ხელისუფლების ხარდამჭერი ინტელიგენციისა და კონკავშირების შაფლით. მიტინგზე გამოსვლები ერთმანეთს ცვლიდნენ. აფხაზი ერი ისტორიულად არასოდეს არ არსებობდა. აფხაზეთი იყო სახელმწიფო დასავლეთ საქართველოსი, დასავლეთ საქართველოს სახელმწიფო და აფხაზები იყვნენ დასავლეთ ქართველები, ასე რომ აფხაზი ერი იყო ქართველი ერი, იგივე დასავლეთ ქართველი ერი. აქ გამომსვლელებს თუ ვინმე მოინდომებს ამ ჭეშმარიტების სხვაგვარად წარმოდგენას არ მოусმინოთ. აფხაზიერი არ არსებობს ვიმეორებ. 6 აპრილს სოხუმში ჩავიდნენ საქართველოს ЦК-ს პირველი მდივანი ჯუმბერ პატიაშვილი, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი შოთა გორგოძე და სხვა პასუხისმგებელი მუშაკები. ადრეებამ გადადგომის შესახებ განცხადება დაწერა. მზადდებოდა დანარჩენი პირთა პასუხისმგებაში მიცემის საკითხი. საქართველოს მმართველი კომპარტია იმედოვნებდა, რომ აფხაზეთში გადამჭრელი ზომების გატარების შემდეგ მთავრობის სახლის წინ დაწყებული აქცია დაიშლებოდა. ამ დროისათვის აქციის სადავეები ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ნაცვლად უკვე ხელში აიღეს ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავამ, ირაკლი წერეთელმა, გიორგი ჭატურიამ და ირაკლი ბათიაშვილმა, რომელთა ინიციატივითაც აფხაზეთში ანტიქართულად განწყობილი პიროვნებების დასჯის მოთხოვნა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მოთხოვნით შეიცვალა. მე ჩამოვედი უკვე 6 რიცხვში გვიან ღამე, უკვე 7 თენდებოდა და მიტინგი არ დაიშალა პირიქით, მას ხალხი მოემატა და შეიცვალა მთლიანად ლოზუნგიც, მოთხოვნაც, უკვე საუბარი იყო საბჭოთა კავშირიდან გამოსვლაზე და ბუნებრივია იმ სისტემის საწინააღმდეგოდ, რომელსაც მე ვემსახურებდი, სადაც მუშაობდი. აფხაზეთის პრობლემა საქართველოსთვის არ არსებობს. იმიტომ რომ აფხაზეთი იყო არის და დარჩება საქართველოს განუყოფელი და ორგანული ნაწილი და აფხაზეთის ტერიტორიაზე ყოველთვის განახორციელებს სრულ სუვერენიტეტს ქართველი ერი. ეს პრობლემა ჭალებში პრობლემა რა თქმა უნდა, ეს პრობლემა მხოლოდ და მხოლოდ არის კრემლის მიერ, ასე ვთქვათ, შემოგდებული, ეს საქმე მთლიანად ინსპირირებულია კრემლის მიერ, რათა ეროვნული მოძრაობა გადაიყვანოს სულ სხვა რელსებზე, ყურადღების ცენტრის გადატანა მოხდეს სულ სხვა
საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიას მიაჩნია, რომ აფხაზეთის სეპარატიზმი როგორც ასეთი ფაქტიურად არ არსებობს. არსებობს კრემლის იმპერიალიზმი, რომელიც იმალება აფხაზთა სეპარატიზმის მიმართ. ამიტომ ჩვენი პრეტენზია მიმართულია კრემლის მიმართ და არა ერთი მუჭა აფხაზების მიმართ. მოსახლეობის დიდ ნაწილმა საქართველოს დამოუკიდებლობის ლოზუნგი აიტაცა და აქცია შეუერთდა. თუმცა არაფორმალურ გაერთიანებათა ნაწილი და კომუნისტური ხელისუფლების მიმართ ზომიერად განწყობილი ბრდა, აქციას ან ჩამოშორდა, ან კვლავ აფხაზეთის საკითხის მოგვარებას ითხოვდა. იწყება უთანხმოება, ვინაიდან მთელი რიგი, ესე ვთქვათ, წარმომადგენლები, ინიციატორები, რომლებიც თავიდან ჩართულნი იყვნენ აქციაში, მათ შორის ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, მე მგონი სახალხო ფრონტელებიც და კიდევ სხვები და სხვები, წინააღმდეგი გამოდიან, რომ აქციამ ესეთი მიმართულება მიიღოს და ამ ფაქტიურად ისინი შემდგომ უკვე, ასე ვთქვათ, არენიდან, ესე ვთქვათ, გადიან. ჩვენ ვთხოვდით დანარჩენებს, რომ ეცლიათ ჯერ აი ამ კონკრეტული ბიზნეს განხორციელება და რაც შეეხება დამოუკიდებლობის მოთხოვნას, ჩვენ ამას ყოველთვის ვაყენებდით და არც ახლა არ ვიყავით ამის წინააღმდეგი ბუნებრივია, მაგრამ ეს არ უნდა ყოფილიყო ერთადერთი მოთხოვნა, უნდა ყოფილიყო კონკრეტულად მიღწევადი ამოცანა, რომელიც იმ კონკრეტულ აქციაზე იქნებოდა მიღწეული. ნუ სამწუხაროდ ჩვენი პოზიცია უმცირესობაში აღმოჩნდა და ვერ გავიდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვჩებოდით აქციაზე, მაგრამ უკვე არა როგორც წარმმართველი ამ აქციის, არამედ უბრალოდ როგორც მონაწილე. 4-დან 7 აპრილამდე სულ რაღაც 3 დღეში მთავრობის სასახლის წინ მიმდინარე აქციამ არნახული მასშტაბები მიიღო. რამდენიმე ათეულმა ადამიანმა შიმშილობა გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მოთხოვნით. არაფორმალები მთელ საქართველოს დაუმორჩილებლობისა და გაფიცვისაკენ მოუწოდებდნენ. იქმნება ეროვნული კომიტეტი, რომელიც დაუმორჩილებლობის მოძრაობას უნდა ჩაუდგეს სათავეში. ეს მოხდა პირდაპირ ღიაცის ქვეშ საყოველთაო სახელმწიფოების დროს იმ მიზნით, რომ ჩამოყალიბებული იყო მყარი ბირთვი, რომელიც უხელმძღვანელებდა მთელ მოძრაობას. ჩვენ დაშლას არ ვაპირებდით. ჩვენ ფიცი ქონდა უკვე დადებული, რომ ბოლომდე საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. პრაქტიკულად ეს ბირთვი ჩამოყალიბებული იყო, უბრალოდ ეროვნული კომიტეტი იყო ჩვენი მხრიდან გაფორმების მცდელობა უკვე არსებული რეალურად მოქმედი ხუთკაციანი პოლიტიკური ბირთვისა, რომელიც შედგებოდა იმჟამინდელი გამოკვეთილი ლიდერებისაგან. ესენი იყვნენ ბატონი მირაბ კოსტავა, ბატონი ზვიად გამსახურდია, ბატონი გიორგი ჭანტურია, თქვენი მონამორჩილი და ბატონი ირაკლი ბათიაშვილი. ვინაიდან კომუნისტურ ხელისუფლებას იქ ცენტრალურ კომიტეტს საქართველოში სიტუაციაზე კონტროლი დაკარგული ჰქონდა, იგი გამოდიოდა როგორც რაღაც ოპოზიციური, ალტერნატიული ხელისუფლების მთავრობის როლში. აი ამან, რა თქმა უნდა, სერიოზული შეშფოთება გამოიწვია. ეს იყო რაღაც თითქოს და დროებითი ოპოზიციური მთავრობა. ეროვნული დაუმორჩილებლობის ავტორები საერთო სახალხო აქციებს უფრო და უფრო მწვავე ხასიათს აძლევენ. სხვადასხვა მეთოდებთან ერთად არაფორმალების საწარმოებსა და დაწესებულებებში აგიტაცია პროპაგანდას წარმატებით განაგრძობენ. ჩვენ მივედით 31 ქარხნის მახლობლად მოედანზე, დავდექით პლაკატებით და დროშებით. მაგრამ რამდენადაც ჩვენ მცირერიცხოვანი ვიყავით, ქარხნის პარტიულ აქტივს და კომკავშირულ აქტივს შეექმნა ილუზია, რომ მათ შეუძლიათ ჩვენი გამოძევება იქიდან. ისინი შემოგვერდნენ გარს და მოინდომეს ძალადობით ჩვენი იქიდან გარეკვა, მაგრამ თვითონ იქნენ გარეკილნი ხალხის მიერ. შემდეგ ისინი გამაგრდნენ 31 ქარხნის მთავარ შესასვლელთან, რათა არ დაეშვათ ჩვენი იქ მისვლა. მაგრამ იქაც განიცადეს საშინელი კატასტროფა. მათი ერთადერთი გმირობა ის იყო, რომ მათ მე გამიფუჭეს მეგაფონი, გამომიგლიჯეს მეგაფონის მავთული და მეგაფონის ნაცვლად მე და მერაბ კოსტავას მოგვიწია ჩვენი ხმის დაძაბვამ და ჩვენ უმეგაფონოდ ჩავატარეთ მიტინგი ზედ ქარხნის შესასვლელთან და ამჟამად დიდი ნაწილი მუშებისა მოემართება დემონსტრაციით ჩვენს ხელში. ადგილობრივი ხელისუფლება მთავრობის სასახლის წინ მიმდინარე აქციას შეშფოთებით ადევნებდა თვალს. გაფიცვები მთელ საქართველოს მოედო. რუსთაველის გამზირზე, სადაც მიტინგები მიმდინარეობდა, მოსახლეობა მთელი საქართველოდან იწვდნენ.
რუსთაველის გამზირის გარდა იგივე მოთხოვნებით აქცია დაიწყო ტელევიზიის შენობასთანაც. საქართველოს ხელისუფლებამ მოვლენებზე კონტროლი პრაქტიკულად დაკარგა. შვიდში ჩავატარეთ ჩვენ აქტივის კრება ცენტრალურ კომიტეტში, მოვიწვიეთ ინტელიგენციის წარმომადგენლები და ახლობთ 400 კაციანი დარბაზი არის, სავსე იყო ეს დარბაზი, სადაც დავშვით საკითხი რა გავაკეთოთ, რა ღონისძიება გავატაროთ, რათა არ მოხდეს ის სამწუხარო შედეგებით, რაც დამთავრდა 56 წელს, ვინაიდან რაღაც ვგრძნობდით, რომ რაღაცა ხდებოდა ისეთი, რომელიც თავისთავად ჩვენი მხრიდანაც არ ხდებოდა რეაგირება ისე და შესაბამისად მომიტინგეებიც არ ითვალისწინებდნენ ჩვენს მოთხოვნებს. ფაქტიურად ყველაფერს უკვე მიიღო ეროვნული დაუმორჩილებლობის ხასიათი. ეს იყო მასიური გამოსვლები და პლუს გაფიცვები. კომუნისტებმა დაკარგეს ესე იგი კონტროლი მაშინ ცენტრალურმა კომიტეტმა სრულიად დაკარგა რესპუბლიკაში სიტუაციას და განსაკუთრებით ესე იგი თბილისში, რაც რა თქმა უნდა ძალიან შემაშფოთებელი იყო მათთვის. ეროვნული კომიტეტის ხელმძღვანელების წინაშე დაირჩვა საკითხი, თუ რა ფორმა უნდა მიეცათ დაწყებული აქციისათვის. აქციის ორგანიზატორებმა უკვე სერიოზულად დაიწყეს ფიქრი პარტიაშვილის ხელისუფლების მშვიდობიანი გზით დამხობასა და დროებით მთავრობის შექმნაზე. რასაც საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გამოსვლა და საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება უნდა მოჰყოლოდა. ეს იყო საბჭოთა კავშირში წარმოუდგენელი პრეცედენტი. თემა მიტინგზე მოისმინა. დროებითი და გარდამავალი მთავრობის შექმნა არის ჩვენი, თქვენი საყოველთაო საქმე. ღმერთმა უკნას, რომ ისე დავეცეთ, რომ რამდენიმე პოლიტიკურ ორგანიზაციას მიენდოს დროებითი მთავრობის შექმნა. მაშინ თუ გინდათ შეიქმნას დროებითი მთავრობა, კეთილი ინებეთ, შედით საქართველოს ეროვნულ დემოკრატიულ პარტიაში, შედით საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიაში, გაერთიანეთ წმინდა ილია მართლის საზოგადოებაში, გამოუცხადეთ ბოიკოტი კომუნისტურ პარტიას, მოუწოდეთ მათ თვითლიკვიდაციისაგან, გამოაცხადეთ ეროვნული დაუმორჩილებლობა და შემდგომ ამისა ჩვენ ავიღებთ იმის მოვალეობას, რომ საქართველოში შეიქმნას გარდამავალი დროებითი ოპოზიციური მთავრობა. მახსოვს ზიანა თქვა რომ საერთოდ ბოლომდე ხომ არ აგვეწია ეს აქცია და ცხადია ამას ლოგიკურად უკვე მოყვებოდა კიდევ უფრო ესე იგი მასშტაბების ზრდა, სრული დაუმორჩილებლობა და ну შედეგი უნდა ყოფილიყო ალბათ ასე ვთქვათ კომუნისტური რეჟიმის მსხვერპლობა. საბოლოოდ გადაწყდა თუ არა დროებითი მთავრობის შექმნა და საპროტესტო აქციებით კომუნისტური ხელისუფლების გადაყენება ბოლომდე ნათელი ჯერ კიდევ არ არის. კომიტეტის ცოცხლად დარჩენილი 2 წევრი დღეისთვის სხვადასხვა ინფორმაციას იძლევა. ჩვენ რაღაც საბოლოო გადაწყვეტილება ქონოდა მიღებული, რა მიმართულებით და როგორ ვაპირებდით აქციების სამართლოს არ ყოფილა. ვამთავრებდით 14 აპრილს თუ ვაგრძელებდით. ესე იგი ესეთი გადაწყვეტილება საბოლოო მიღებული არ იყო, ისე მოხდა, რომ ისე მოხდა ეს დარბევა. დროებითი მთავრობის შექმნა მოხდებოდა აი ეროვნულ ყრილობაზე, როდესაც თქვა საყოველთაო სახალხო ეროვნული დაუმორჩილებლობის შედეგად გადადგებოდა კომუნისტური ხელისუფლება. ჩვენ ქვეყანაში არ მოხდარიყო დესტაბილიზაცია, მოვიწვევდით ეროვნულ ყრილობას რაღაც პრინციპებით, რომ მაშინ სხვა პოლიტიკური სიტუაცია იყო საქართველოში და სულ სხვა სტრუქტურული შემადგენლობა ექნებოდა ეროვნულ ყრილობას, დღეს სხვა სიტუაცია და ის ეროვნული ყრილობა იმ წესით მოწვეული ეროვნული ყრილობა, როგორც მაინც გვესახებოდა, აირჩევდა თქვათ გარდამავალი პერიოდის დროებით ხელისუფლებას, თქვათ მცირე პარლამენტს, თქვათ შეუძლია დაგვირქვამს ეროვნულ კრებას, ან ეროვნულ საბჭოს და აირჩევდა ასევე გარდამავალი პერიოდის დროებით აღმასრულებელ ხელისუფლებას დროებითი მთავრობის სახით. შემდეგ აღადგენდა 1920 წლის კონსტიტუციას თავისი შესწორებებით, თანამედროვე პოლიტიკური რეალიების და ნიუანსების გათვალისწინებით და კონსტიტუციის საფუძველზე დანიშნავდა პარლამენტის არჩევნებს და გადააბარებდა თავისუფლება მოსილებას საპარლამენტო არჩევნების შედეგად მოსულ დამფუძნებელ ხელისუფლებას. ასეთი იყო ჩვენი გეგმა, რომელიც შაშალა 9 აპრილის აქციის დარბევა. თორე ეს ვარ ჩაეშალათ, ეს გარდაუვალი იყო. ну ახლა ხელისუფლების აღება იმ პერიოდში და იმ ეს შეუძლებელიც იყო, უბრალოდ აქ შესაძლებელი იყო აღების მცდელობა ეს მე არ შემიძლია დავადასტურო, მაგრამ რაღაც ნაბიჯი რომ გადადგმულიყო, მოხდებოდა უფრო დიდი მასშტაბის სისხლისღვრა. საქართველოს დედაქალაქში დაწყებულმა პროცესებმა მოსკოვში დიდი შეშფოთება გამოიწვია. 7 აპრილს თბილისში ადგილობრივი ხელისუფლებისათვის მოულოდნელად ჩამოდის საბჭოთა კავშირის თავდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე კონსტანტინე კოჩეტოვი. თბილისში იმყოფებიან საბჭოთა კავშირის ყველა ძალისმიერი სტრუქტურის წარმომადგენლები. მოსკოვი და საკმაოდ დიდი წარმომადგენლობა იყო.
მე როგორც მოგახსენეთ, ცენტრალური კომიტეტიდან იყვნენ დაახლოებით 5 პიროვნება იყო ჩამოსული. ასევე იყო სამხედროები, გენერლები, უშიშროება ცალკე ყავდა, შემდეგ თავდაცვის სამინისტროს ხაზიც კიდევ სხვა გენერალიტეტი იყო, თვითკოჩეტოვი იყო ჩამოსული. შინაგან საქმეთა სამინისტროდან აი ეფიმოვი იყო, რომელიც მე არ მინახავს, მაგრამ იგი ხელმძღვანელობდა აი ამ ჯარებს. ასე რომ ეს ჯარები და მათ თავიანთი ხელმძღვანელები ჩემთან არ ათანხმებდნენ არც ერთ ღონისძიებას და არც ერთ აქციას. 7 აპრილს მოსკოვში გაიმართა საბჭოთა კავშირის პოლიტბიუროს სხდომა. საქართველოს ცისფერულ უმაღლესის საბჭოს 9 აპრილს მომხდარი ამბების გარემოებათა გამოკვლევი კომისიის დასკვნის თანახმად სხდომაზე გადაწყდა დაკმაყოფილებულიყო საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის თხოვნა რესპუბლიკისათვის სამხედრო ძალით დახმარების აღმოჩენის შესახებ. 7-8 აპრილს თბილისში გადმოიყვანეს მილიციისა და შინაგანი ჯარების ქვედანაყოფები, მათ შორის დეჟინსკის სახელობის დივიზიის პოლკი. ასევე 7 აპრილს ღამით თბილისში შემოვიდა თავდაცვის სამინისტროს საავიაციო პოლკი. აქციის დაშლის გეგმა შინაგან საქმეთა მინისტრმა შოთა გორგოძემ წამოაყენა. გეგმის მიხედვით მთავრობის სახლის წინა მდებარე ტერიტორიის გაწმენდა ღამის 4 საათზე უნდა მომხდარიყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ამ დროს აქციაზე მხოლოდ 200-მდე ადამიანი თურჩებოდა და მილიციასა და შინაგან ჯარს ამ საკითხის გადაჭრა ზედმეტი ექსცესების გარეშე არ უნდა გასჭირვებოდა. აქციის დაშლას მათი გეგმების მიხედვით არაფორმალურ გაერთიანებათა ლიდერების დაკავება უნდა მოჰყოლოდა. 7-ში აქტივის კრებაზე კინოსტუდიის დირექტორმა რეზო ჩხეიძემ საქართველოს კომპარტიის ხელმძღვანელობას არაფორმალებთან მოლაპარაკება შესთავაზა. იქვე შეიქმნა ჯგუფი, რომელსაც მიენიჭა საქართველოს მთავრობის სახელით მოლაპარაკებების წარმართვის უფლება. ერთადერთი ოფიციალური შეხვედრის გამართვა მხოლოდ 8 აპრილს მოხდა. მოსალოდნელია სისხლის ღვრა და მოდით ავარიდოთ თავის სისხლის ღვრას და ეს მიტინგი გადავიტანოთ ვაკის პარკში. არაფორმალებმა მაშინ დაიკავეს პოზიცია შეურიგებელი. უნდა გითხრათ, რომ ფაქტიურად მსჯელობა როგორც ასეთი არც კი შემდგარა, იმდენად ნათელი იყო მათი პოზიცია. იმდენად ნათელი იყო, რომ დიალოგი აი ასეთი, რომ ჩვენ ამას ვამბობთ, ისინი ამას ამბობენ, მერე ჩვენ ეს უპასუხეთ, ასეთი რამე ფაქტიურად არც შემდგარა. იმიტომ რომ მათი პოზიცია იყო ურყევი და ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ აქ ვართ და არავითარ დათმობებზე არ წავალთ. გია ჭანტურიამ თქვა ესეთი რაღაცა. ჩვენ ფაქტიურად მოვითხოვთ მაქსიმუმს, ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობა და რეალურად საქართველოს შეიძლება ამის შედეგად მიიღოს ის სტატუსი, რაც დღეს ბალტიის ქვეყნებს აქვს. აი ეს მახსოვს ეს გია ჭანტურიას სიტყვები, რაზეც სწორედ რეზო ჩხეიძის ის იყო, მე მგონი, რეაქცია, რომ გასაგებია ესე, იგი რაზეა ლაპარაკი. სიტუაცია განსაკუთრებით 8 აპრილს დილით დაიძაბა. ქალაქის ცენტრში სამხედრო ტექნიკა გამოჩნდა. ცაში ძალზე დაბალ სიმაღლეზე საბრძოლო ვერტმფრენებმა გადაიფრინეს. რუსთაველის გამზირზე ხალხმა დაშლის მაგევრად კიდევ უფრო იმატა. ქალაქის ცენტრს უამრავი ხალხი მოუწყდა. როცა დავიწყეთ გარკვევა საიდან ვისი რეკომენდაციით, ვისი ბრძანებით, ეს რასაკვირველია სამხედროები ჩვენ არ გვემორჩილებოდნენ და ახლა ცოტა სხვანაირად აფასებენ ესეთ ურთიერთობებს, მაგრამ პრაქტიკულად ეს მოხდა მოსინჯვა, რომელიც გამოცდილი ჰქონდა თურმე მათ ბაქოშიც და ერევანშიც, რაც დაუშვებელი იყო და ჩვენთვის მიუღებელი იყო. აი ამანაც განაპირობა შეიძლება ითქვას ხალხის დაინტერესებას, ვინაიდან ყველა მთელი ქალაქი უკვე შეიძლება ითქვას მომზადებული იყო იმისათვის, რომ ეს წინააღმდეგობა თავისი პროტესტით რაღაცნაირად გამოეხადათ. არაფორმალებსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის ჩაშლილი მოლაპარაკების გამო აქციის ძალის გამოყენებით დაშლა გარდაუვალი ხდებოდა. ამან მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ჯუმბერ პატიაშვილის სახლთან 500-მდე ქალმა მიტინგი მოაწყო, ხოლო შემდეგ კონსტანტინე გამსახურდიას ძეგლთან შიმშილობა დაიწყეს. ისინი ჯარის გაყვანას მოითხოვდნენ. ამდენი ქალი პატიაშვილის სახლის წინ იმიტომ არის მოსული, რომ მათ შვილებს, დედებს, მამებს, ნებს, დღეს ამოქცი ემუქრება, სიკვდილი ემუქრება, ჩვენ ტარკის ნაგვანებებზე მოვდიოდით. ეს სამარცხვინოა, ეს თბილისმა ტარკეთის კუგურში გაიღვიძა.
8 აპრილს თავდაცვის საბჭოს სხდომაზე აქციის დაშლის დრო ღამის 4 საათი დამტკიცდა. ოპერაციის ხელმძღვანელად ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სარდალი გენერალი იგორ როდიონოვი დაინიშნა. როდიონოვმა თავის თანაშემწეებად განსაზღვრა არმიის ხაზით, მისი მოადგილე კუზნეცოვი, შინაგანი ჯარის ხაზით შინაგანი ჯარების შტაბის ოპერატიული სამმართველოს უფროსი ეფიმოვი და მილიციის ხაზით საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი გორგოძე. 8 აპრილსვე აქტივის სხდომაზე, რომელსაც კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელობა და ინტელიგენციის დიდი ნაწილი ესწრებოდა, გადაწყდა. Предлагается организовать спецотряды Министерства внутренних дел Республики по локализации возможных антиобщественных проявлений, оснастить эти подразделения необходимым оборудованием и техникой. Привлечь административную и уголовную ответственность экстремистски настроенных лидеров и активистов. Намерение необходимости осуществить мероприятия по ведению особого положения, отключению войск с работы и обеспечению общественного порядка. იმავე დღეს თბილისის აეროპორტში დაეშვა სამთავრობო თვითმფრინავი. მასთან შეხვედრა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ გივი გუმბარიძემ გამართა. 8 აპრილს თბილისში ჩამოსული თვითმფრინავი არ დაფიქსირებულა აეროპორტის ჟურნალში. იგი არც 9 აპრილის საკითხზე არსებულ საქმეებში ფიგურირებს. თვითმფრინავი რომ ჩამოფრინდა და რომ მოფრინავდა უფრო სწორად ლიტერი, ეგრეთ ასე იყო აფაზე ლტერის საგანგებო სპეციალური რეისი, ეს ცნობილი გახდა ჩემთვის 8-ში. და მე უნდა გავსულიყავი აეროპორტში დასახვედრად, მაგრამ ვინ მოდიოდა ამაზე არ იყო საუბარი. მოდის ლიტერი რეისი უნდა დავხვდე. მაგრამ 15 წუთში ისე უშიშროებიდან მოვიდა ინფორმაცია, რომ ეს ლიტერი გადაიდო, აღარ მოფრინავს და ესე იგი ჩემი გასვლაც აღარ იყო საჭირო. ქალაქში ესეთი არეულობა იყო, საკმაოდ ესეთი ქაოსური სიტუაცია იყო, რომ ეს მთავარ საკითხად არ ჩავთვალეთ. მოდიოდა თვითმფრინავი, აღარ მოდის. დამთავრდა ამაზე, მე არც ყურადღება გამიმხვილებია და ფაქტურად არავითარი რეაგირება არ გამიკეთებია. მანქანებით უკვე მზად ვიყავით გასასვლელად შენობიდან და გადმოგცეს ინფორმაცია, რომ აღარ არის საჭირო გასვლა, ვინედან ეს თვითმფრინავი არ ჩამოდის. რომ გავიდა გარკვეული დრო და პერიოდი უკვე ამ ტრაგედიის შემდეგ, მე აღმოჩნდა, რომ ეს თვითმფრინავი ჩამოვიდა თბილისში. ამ თვითმფრინავში ახლა ვინ იჯდა, დღესაც არ შემიძლია ამის თქმა. ახლა რომელი საათი იყო, რა დრო იყო ზუსტად მე ვერ დაგისახელებდი, რომ მე არ გავხდით იქ, მაგრამ არიან ამისი თვითმფრინავები და შეიძლება ითქვას, ვინც აეროპორტში იყო და ესწრებოდა ამ თვითმფრინავის ჩამოსვლასაც და როგორ მივიდა გუმბარიძე აეროპორტში, ავიდა თვითმფრინავში, იყო 9 საათი 40 წუთი, დაბრუნდა უკან და ფაქტურად ამ თვითმფრინავის არავითარი რეგისტრირება არ მომხდარა. 8 აპრილი დაღამდა, თუმცა მთავრობის სახლის წინ ხალხმა კლების ნაცვლად იმატა. ზოგი შვილს, ზოგი მეუღლეს, ზოგი სახლობელს ეძებდა. ამის გამო იმ ხამეს 200-ოდე მომიტინგის ნაცვლად, როგორც ამას სამართალდამცავი ვარაუდობდნენ, 8000-მდე ადამიანი მოიყარა თავი. გავედით სასახლესთან, იქ ვიკითხეთ კომაროვის ბავშვები სადაც ხედან, ვითხრეს რომ ტელესტუდიასთან იქ წავედით, არა, იქიდან კომაროვის მაშინდელი კომაროვის სკოლასთან გაგვაგზავნეს. ისე რომ არსად არ იყო მათი კვალი, ყველგან სიცარიელი იყო და დავბრუნდით ისე უკან. მე ისე სახლში მივბრუნდით, სახლშიც რა არ და გამოვედით ისე საძებნელად. სამხედროებმა ლენინის მოედანზე იწყეს კონცენტრაცია. შემუშავებული გეგმის მიხედვით აქცია შინაგან ჯარს უნდა დაეშალა. ხოლო მოშიმშილეები ქართულ მილიციას მთავრობის სასახლის ტერიტორიიდან უნდა გაეყვანა. მობილიზებული იყო ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო. სასტრაფო დახმარების მანქანები მთავრობის სახლის უკან საგანგებოდ მოემზადებინათ. თავდაცვის სამინისტროს ნაწილები მთავრობის სასახლის ტერიტორიაზე მხოლოდ აქციის დაშლის შემდეგ უნდა გამოჩენილიყვნენ. სასახლის ტერიტორიის გარდა მათ სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები უნდა დაეცვათ. როგორ იყო იცით, საოცრად დამუხტული იყო, დაძაბული. ჰაერი იყო, მე არ ვიცი ვინ უღრა ყავს, მაგრამ როგორ იყო, დაძაბული რაღაც, შეკრული ჰაერი, თითქოს ეს არის რაღაცა უნდა გასკდეს, რაღაც უნდა საშინელი მოხდეს. იცით, ამას ადამიანი, მე არ ვიცი ვინ როგორ, ქვეშეცნეულად გრძნობა ადამიანი, რომ ეს საშინლად დაძაბულია იქაურობა.
დრო უკვე ღამის 3 საათს გადაცდა და ხალხი რუსთაველის გამზირზე არ კლებულობდა. 8000-მდე ადამიანი მთავრობის სასახლის წინ მდებარე ტერიტორიას არ ტოვებდა. ხელისუფლების ბოლო იმედად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე გამოჩნდა, რომელიც ამ დროს მიტინგზე მოვიდა. მე არ მომაცნობეს, რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. ამიტომ ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევათ მოწმა კურთხევა, რომ ამწამდეთ ახლა და წავიდეთ ერთად კაშველის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსვიროთ უბავს. ხალხის სიმრავლის გამო უკვე ცხადი გახდა, რომ ოპერაცია როგორც დაგეგმილი იყო, ვეღარ განხორციელდებოდა. შინაგან საქმეთა მინისტრმა შოთა გვარგოძემ აქციის გადადება მოითხოვა და ლენინის მოედანზე როდიონოვის საძებნელად გაეშორა, რათა მისთვის თავისი პოზიცია გადაეცა. როდიონოვის უშედეგო ძებნის შემდეგ იგი ჯუმბერ პატიაშვილს დაუკავშირდა, რომელიც ცენტრალური კომიტეტის შენობაში იმყოფებოდა და შექმნილი მძიმე ვითარება აცნობა. Когда уже я в 3 часа 30 минут прибыл на площадь, ночь, темно, апрель, моросит дождь. Со мной была автомашина со связью. Связь с Патиашвили. И я ему еще раз доложил обстановку непосредственно с площади, что я увидел. Наэлектризованную толпу, агрессивно настроенную. Это на самом деле так, потому что это была подготовленная, спланированная провокация с определенными целями, о чем сейчас не будем говорить. И меня Патиашвили спросил, когда я ему доложил, что обстановка очень сложная. Он еще меня спросил: слушай, Родионов, а может быть не будем проводить эту акцию? Ჩემთან საუბარი ქონდა შინაგან საქმეთა მინისტრ გორგოძეს და მე ვთხოვე რომ დამკავშირებოდა, იმიტომ რომ კავშირი გაწყვეტილი ქონდა, როდიონები გასული იყო ქალაქში. მე როგორც იქნა დაუკავშირე და მე ზუსტად 4:30 იყო შეიძლება ცოტა მოგვიანებით რომ ეს აქცია გადაგვეტანა. მან მითხრა რომ აქ არაფერი არ არის ისეთი და ისეთი საშიშროებას არ წარმოადგენს. აქცია ჩატარდება ყოველგვარი დარბევისა და ყოველგვარი სისხლის გარეშე და სწორედ мне გამახსენდა იმ კოჩეტოვის განცხადებაც, რომ если мы не освободим сегодня площадь, то Тбилиси, Сумгайт, Полтавица. Да, ეს გადაწყვეტილება ერთპიროვნულად მე არ მიმიღია, ეს გადაწყვეტილება ყველამ მიიღო, ყველამ და გაინაწილოს, მაგრამ შედეგი, როცა სამწუხაროდ შედეგი საკმაოდ სავალალო და ესეთი სისხლიანი აღმოჩნდა, მე ბევრმა თავი არიდა პასუხისმგებლობას. არის ყველაზე ისეთი დიდებული წამი. ერი არის ერთი სურვილი დამთავრებული. დაიძახეს რომ სახალხო მოდიან და ამ სანამ დაიძახენ უკვე ეს ხმა ეს ფეხის ნაბიჯები ეს წყობრი ჯარისკაცებს სიარული როგორიც აქვს ხო იცით ესეთი აწყობილი ნაბიჯით დადიან თან მით უმეტეს ნალები ქვია თუ რა ვიცი რა ქვია ჩექმებზე რკინები როა დაკრული აი ამის ხმა ასფალტთან საშინლად ისმოდა იცით აი შემზარავდა აი ყოველი დარტყმა რომ გზნობ რომ აი მოდიან და გიახლოვდება რაღაც სიკვდილი
შინაგანი ჯარის ნაწილების მიერ აქციის დაშლის დაწყებისთანავე, რომლებიც ხელკეტებით იყვნენ შეიარაღებულნი, აქციის დარბევაში მოულოდნელად ჩაებნენ თავდაცვის სამინისტროს მედესანტეები, რომლებიც ჩიტაძის ქუჩით შემოიჭნენ მთავრობის სახლისკენ. მესანგრის ნიშნებით შეიარაღებული ჯარისკაცები სასტიკად უსწორდებოდნენ ქალებსა და ბავშვებს. მომიტინგეებს გაქცევაში ხელს საპირისპირო მხარეს მათ მიერვე ჩაყენებული საპირთო მანქანები უშლიდა, რომელსაც მათი აზრით ტანკების შემოსვლისათვის უნდა შეეშალა ხელი. გარდა ამისა, ჯარისკაცებმა მომიტინგეებს ყველა გასაქცევი გზა მოუწეს, ალყაში მოაქციეს და უმოწყალოდ სცემდნენ ხელკეტებითა და სასანგრე ნიჩბებით. გამოყენებული იყო აკრძალული მომწავლელი ქიმიური ნივთიერება. აი როგორც ცელი ისე მოდიოდნენ, აი როგორც ცელავდნენ, როგორც ბალახს ცელავდნენ და აი ამ დარტყმებით რომ მომცელეს მეც და ჩემი ირგვლივ ყოფები და მე ესე იგი გონება ნელ-ნელა უკვე მეთიშებოდა დავეცი, მე ზემოდან უშველებელი გორა ესე იგი ხალხის დამაწვა და გავიჭყლიტე და დავკარგე გონება რა. და ესეთ ანალოგიურ ჭყლეტვაში მოყვა ესე იგი უამრავი სხვა. თხოვეს რომ იმღერეთო გოგოებო იმღერეთ სიმღერით შევხვდეთ სიკვდილსო და ჩვენ დავიწყეთ სიმღერა დაუკარეს სიმღეროდით მაშინ და ეს სიმღერა იცით აი იქ ერთი კუპლეტი ჩანს სადაც სიმღერი ვარ მაგრამ საერთოდ ჩვენ ბოლომდე მივიყვანეთ ეს სიმღერა ის 9 ლახვარი ეს ბოლო სტროფია და ბოლომდე ვიმღერეთ ბოლო დასასრულიც ვიმღერეთ ბოლომდე იმიტომ რომ იცით ისეთი შემართება იყო რომ არ შეიძლება ის ბოლომდე არ გემღერა ვერ გაჩერდებოდი უბრალოდ ადამიანი სიძლიერზე იმდენად ძლიერი იყო ეს ასხლეტილი ნიჩბის ხმალ ისმოდა საკმაოდ კარგად იმიტომ რომ ისინი არ ერიდო ისინი იმიტომ იხკნებდნენ ისე მძლავრად მოხდროდა ხო და ეს ყველაფერი თავისთავად მკვეთრად გესმოდა და ახმაც ისეთი იყო რომ აი ხვდებოდა ასფალტს ჯერ ხვდებოდა თითქოს რაღაცა მე ხვდებოდა ასფალტს ის უკან დუნდებოდა თითქოს აი ეს დარტყმული სიძლიერით დარტყმული ნიჩბის ნიჩაბი ერთ-ერთმა პოლიციელმა თქვა რომ ქერათ მაშეღებილ ხალხს შავგრემანი გოგო დააკლეს. ესე იგი ნახველი იყო და მაშინ მართლა ქერათ ჰქონდა თვეები შეხებილი. ალბათ ეკუნამ რომ დაინახა რომ დედამის დაარტყეს და ალბათ წავითეცი, მანად გამტოვა და მას დაარტყეს და ფუძე ჰქონდა გადაყრილი თვეები. მე გვამებიდან ამოდის, ესე იგი იმ დონეზე ესე რომ ვთქვათ მირტყეს და დამარბიეს და მე გონება დავკარგე, მე ფაქტიურად უკვე გვამებში ვიყავი და იქიდან იქ მეტპუნქტის ხელმძღვანელი ვინც იყო, იმან უბრალოდ მიცნო სახეზე და მომასულიერა, თორე ფაქტიურად უკვე წუთების ამბავი იყო. ახლა მე პირველივე იმაში მოვხვდი, პირველივე ტალღაში. აქციის დარბევისას წარმოიქმნა საშინელი ჭყლეტა. სამხედროები ცდილობდნენ აქციის მონაწილეები მთავრობის სასახლისაკენ გაერეკათ, რათა მომიტინგეების მიერ სასახლის აღების ინსცენირება მოეხდინათ. შეუიარაღებელმა ქართულმა მილიციამ მოახერხა მომიტინგეების შეკავება, ხოლო შემდეგ შევჩენკოს ქუჩაზე მათთვის კორიდორის გაკეთება. სამხედროების ძალადობისაგან რამდენიმე ათეული მილიციელის დაშავდა. მე მოვუყევი საკმაოდ დიდ ჭყლეტვაში, შეიძლება ასე ვთქვა, იმიტომ რომ იქ ბევრი ხალხი იყო და ამეფარა და მიმაკრეს კედელს. და ერთი პერიოდი ვიფიქრე რომ მეთქი მორჩა, ეს არის ალბათ სიკვდილი, იმიტომ რომ უსუნქა უკვე აღარ შემეძლო და მეთქი მორჩია, მოვუკვდე უკვე. და უცებ მე რაღაცნაირად მომეხსნა ეს. ერთგომა ხალხი გაიფანტა და ნელ-ნელა ხელის მოძრაობით გამოვყევი მე. ხელში მომყვა ეს ბრონე ჯილეტები, ეს რკინის ჯილეტები ეცვათ. ეს იყო პოლიცია ჩვენი, ეხლანდელი პოლიცია ქვია, მილიცია იყო მაშინ, იმიტომ ის იყო ქართული ლაპარაკი, ის არ იყო სხვა ვინმე დამცავი. და რომ მოუყვებოდით აქეთო კიდევაც გვედახდნენ და მე არა მარტო, ბევრი მოუყვებოდი და გამოვყევით ამ ტალღას. ადგილზე დაიღუპა 16. ხოლო მიღებული ტრამვაის შედეგად საავადმყოფოში გარდაიცვალა 3 ადამიანი. მოგვიანებით კომენდანტის საათის დროს მოკლეს ერთი მოქალაქე. რატომ არ შესრულდა დამტკიცებული გეგმა? რატომ ჩაერივნენ სამხედროები აქციის დარბევაში? რატომ შემოარტყეს ალყა მომიტინგეებს და არ მისცეს გაქცევის საშუალება, როგორც ეს საერთოდ მიტინგების დაშლისას ხდება? ვინ გასცა ბრძანება? დღემდე პასუხი არ არსებობს.
არ არსებობს პასუხი თუ რას ემსახურებოდა თბილისში 9 აპრილს მომხდარი პროვოკაცია. იგი მართლაც პერესტროიკისათვის ზურგში მარხვილის ჩართვისაკენ იყო მიმართული თუ პირიქით. გარდაქმნის ავტორებმა არაფორმალებსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის არსებული დაპირისპირების გამოყენებით ბავშვებისა და ქალების სიცოცხლის ხარჯზე მათი მოწინააღმდეგე სამხედროების სახელის გატეხვაზე ემუშავეს. აქ უნდა ითხრათ უშიშროების სამსახურის თაობაზეც, რომ ასეთ შემთხვევაში ქვეყანაში და ნებისმიერ ასეთი აქციისა თუ ღონისძიების დროს უშიშროების სამსახურს თავისი ფუნქცია აქვს. ჩვენ და სამწუხაროდ უშიშროების სამსახურმა მაშინ ვერ იმუშავა კი არა, პრაქტიკულად მან მოხსნა თავისი თანამშრომლები ამ მიტინგში მონაწილეობისაგან, გაიყვანა და ამითი პასუხისმგებლობა ვითომდა მან აიცილა თავიდან და ისეთი განცხადებას კი გააკეთა საკავშირო კომიტეტის თავმჯდომარემ კრუჩკომა, რომ 15 წუთით ადრე გავიგეთო ამ აქციის ჩატარების თაობაზე, რაც სიცრუე არის. საკავშირო ხელისუფლება გულისხმობთ ალბათ გორბაჩოვს, რომელიც გარეშე ცხადია ესეთი რამე არ მოხდებოდა და იგი იყო საბოლოოდ მისი გადაწყვეტილების გარეშე რა თქმა უნდა ეს დარბევა ვერ მოხდებოდა. ალბათ იმაზეც იყო გათვლილი, რომ ამ დარბევის შედეგად ერთი მხრივ ლიდერები გაიჭყლიტებოდნენ, მაგრამ მეორე მხრივ მოხდებოდა გარკვეული ჯოხის გადატეხვა აი იმ ესე რომ ვთქვათ ძალებზე თავად საკავშირო ხელისუფლებაში, პოლიტბიუროში თუ სამხედრო უწყებაში, რომლებიც ესე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებული პერესტროიკის პოლიტიკისათვის დამაბრკოლებელ ძალებს წარმოადგენდნენ. აი ესეთი მოდელი იყო, ესეთი სქემა იყო აშკარად. და აი 9 აპრილის გამოყენება ყველაფერი ამისთვის უნდა. პატიაშვილი იჯდებოდა იქ ეროვნულ ყურადღების მოწვევამდე თავისი მთავრობით. ის იფიქრებდა ბენზინზე, სინათლეზე, გაზზე, შუქზე, შაქარზე, მარილზე, ფქვილზე, ეს რაღაც ჩვენი საქმე იყო. ჩვენ რატომ ავიღებდით ამ რა ქვია რა გითხრათ მე თქვენ სულიერების თვალსაზრისით უხამს საკითხებს ამას ჩვენ მოვალებას არ ავიღებდით. ამაზე ვამუშავებდით პატიაშვილს და ის ვალდებული იყო იმუშავა, ხო? მთავრობა იყო. აი ეროვნულ ყურადღებაზე მოიწოდით პატიაშვილს როგორც მარიონეტული, მაგრამ ფაქტობრივი ხელისუფლების წარმომადგენელს თავის ცეკას ბიუროთი და გავუშვებდით სახში. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის უმაღლესი საბჭოსა და მინისტრთა საბჭოსაგან. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტი, უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმი და მინისტრთა საბჭო ღრმა სამძიმას უცხადებენ თბილისში მთავრობის სახლთან მდებარე მოედანზე არეულობის დროს დაღუპულთა და დაზარალებულთა ოჯახებს, ნათესავებსა და ახლობლებს და 11 აპრილს გლოვის დღედ აცხადებენ. 9 აპრილის ტრაგიკულმა ამბებმა მთელ რესპუბლიკას თავზარი დასცა. საქართველოს კომუნისტები, მშრომელები დიდი გულის ტკივილით განიცდიან ყოველივე იმას, რაც მოხდა. ჩვენი მწუხარება უსაზღვროა, დარდი უნუგეში. გამოვთქვათ წმენას, რომ ჩვენი ხალხის სიბრძნე, მისი მაღალი სული და ზნეობა, მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის გრძნობა და გვეხმარება გადავიტანოთ ჩვენი რესპუბლიკისათვის ეს მძიმე დღეები. გაზეთი კომუნისტი 11 აპრილი 1999 წელი. თავის სასახლესთან ქალი იცით იქ ბევრი ნაგავი იყო და იქ ვიღაცა გვიდა კიდევაც ამ ადგილს. იქ ქალეს ეკავა ფეხსაცმელი, ხა რატო ვიცი რომ ფეხსაცმელი ეკავა, იმიტომ რომ ის ტიროდა რომ ნეტა მეორე ფეხსაცმელი სადაგა შილო, ნეტა სადახარო და ის მოთქვავდა ეს შილო, ჩემი გოგონაო და ეთქობა შვილს ეძებდა, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი საშინელი და შემზარავი მოთქმა იყო. და ალბათ შვილზე თუ იტირებს ადამიანს, ეს სხვა რა ვიცი, იზეუნა შვილს ეძახდა აშკარად. თბილისის პროკურატურა იუწყება. ქალაქში 9 აპრილის მომხდარ ტრაგიკულ მოვლენებთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, რომელსაც საქართველოს პროკურატურა ეძიებს. დღეისათვის აღძრული საქმის გამო დაპატიმრებული არიან ხუხუნაიშვილი, კოსტავა, ჭანტურია, გამსახურდია, სარიშვილი. ტელევიზიით და რადიოთი გადაცემულ, აგრეთვე რესპუბლიკურ პრესაში გამოქვეყნებულ ცნობაში დაპატიმრებულთა შორის შეცდომით დასახელებულია წერეთლის გვარი. მას ამჟამად დაეძებენ. გაზეთი კომუნისტი 1999 წელი 11 აპრილი. მაშინ იყო კომენდანტის საათი გამოცხადებული, მე მგონია თბილისში აკრძალული იყო ყოველგვარი შეკრებები, დემონსტრაციების ჩატარება, მიტინგების ჩატარება და სწორედ ამ დღეებში
ჩვენთან კინოსტუდიის ტერიტორიაზე, პავილიონებში იყო ხალხ მრავალი, რამოდენიმე 1000 კაცი მონაწილეობდა ჩვენ დიდ პავილიონში, ჩატარებული იქნა მიტინგი. ეთყობა ვიღაცამ ეს იყნოსა ოფიციალურ წრეებიდან თუ არმიის წარმომადგენლებიდან მოგვადგა 2 ტანკი კინოსტუდიის ტერიტორიას. იკითხეს აქ რა ხდებაო, შემოვიდე, მოათვალიერეს, ვერაფერი ისეთი საერთო ვერ ნახეს და ბუზღუნი წავიდე. 14 აპრილს გაიმართა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პლენუმი. პლენუმმა დააკმაყოფილა ამხანაგ ჯუმბერ ილიაზე პატიაშვილის თხოვნა თანამდებობიდან გადადგომის შესახებ. პლენუმმა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირმდივნად აირჩია ამხანაგი გივი გუმბარიძე. გაზეთი კომუნისტი 15 აპრილი 1999 წელი. უპრეცედენტო შემთხვევა არის, რომ ქვეყანაში ხდება ასეთი ტრაგედია, მაშინ როდესაც პირველ რიგში პასუხისმგებლები არიან სამართალდამცავი ორგანოები, მათი ხელმძღვანელები და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ხდება რესპუბლიკის ხელმძღვანელი. და მერე ხდება ის უკვე შეიძლება ითქვას ძირითადი ოპონენტი და რომელმაც მერე შექმნა ის სიტუაცია, რომელმაც განაპირობა ბევრად ქვეყანაში არსებული მდგომარეობა. მიუწვევა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო. 16 აპრილს 10 საათის მონაცემებით თბილისის საავადმყოფოებში იმყოფება ტრაგიკული ამბების შედეგად დაშავებული 121 ადამიანი. მათ შორის 51 ქალი და 10 არასრულთოვანი. 6 ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. გაზეთი კომუნისტი 7 აპრილი 1999 წელი. ტრავმატოლოგიური იყო ლავიწის ძვალი დამტრეული, კლავი მოტეხილი, ფეხი როგორ გითხრა, უმოძრაო მდგომარეობაში, კბილები ჩაწვენილი, თვალები აი მინახი ახლა თითქოს პირველად რომ სარკეში ჩავიხედე, ქათამს რო დაკლავენ და ის სისხლები დაეკიდება. აი ესე იგი მდგომარეობაში იყო ჩემი თვალები. ბოლომდე იმის დადგენა და გარკვევა რითი იყო ხალხი მოწამული და რა გაზები იყო გამოყენებული არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად ეს დასკვნა არ ყოფილა, კი ლაპარაკი იყო CS-ზე გაზზე, მაგრამ CS-ი არის რაღაც 20 სახეობაზე მეტი, იმის დამიხედვით რა კომპონენტებია შეგშერეული. ჩვეულებრივი CS-ი თუ გახსოვთ ის ბალონჩიკები იყიდებოდა ხოლმე ყველა კიოსკში, ისიც CS-ია, ოღონდ ის ცრემლდენი გაზია და არა ნერვული გაზი, რომელიც ნერვულ სისტემაზე მოქმედებს და არა ეს გაზი, რომელიც ადამიანის ფსიქიკაზე მოქმედებს თვითონ. 1999 წლის 9 აპრილის მოვლენების დროს დაზარალებულთა ნაწილის განკურნება საბოლოოდ დღესაც ვერ ხერხდება. ოფიციალური მონაცემებით დღემდე აღრიცხვაზე აყვანილი 1400-მდე ადამიანი. 350-მდე საბოლოოდ ინვალიდი დარჩა. მდგომარეობა ყველაზე მეტად საგანგაშოა ნერვული სისტემის მხრივ. აქ არის გამოხატული ნევროზები, გამოხატული ენცეფალოპათიები, ესე იგი თავის ტვინში მოწამვლის შემდეგ ნარჩენი მოვლენები, ცვლილებები და ეს დამტკიცებულია და დიაგნოსტირებული არა ჩვენს მიერ მარტო, არამედ ნევროლოგიის ინსტიტუტის მიერ და სხვადასხვა სტაციონარების, კლინიკების ნევროლოგიური განყოფილებების მიერ. რაში გამოიხატება ეს? გამოიხატება იმაში, რომ ნელ-ნელა თავის ტვინი უკვე უარს ამბობს იმ ფუნქციების შესრულებაზე, რასაც უნდა აკეთებდეს, უძილობა, თავის ტკივილი, თავბრუსყობა, ნერვული აღგზნებულება, მეხსიერების დაქვეითება და ადამიანის ნელ-ნელა დეგრადაციისკენ ალბათ მიუთითებს ეს ყველაფერი. ჩემით ვერ გავივლი დამოუკიდებლად. თუ ვინმე მახლავს კი თითქოს არაფერი მჭირს. თუ გაღიზიანება რაღაც ერთ-ერთი მემართება ესეთი როგორ გითხრათ, აი კანკალი, ფეხის გაჩერება, აი უნებლიე მოძრაობა. მომენტია შეიძლება აი ენა ჩემი დამებოძოს რა თავისუფლად ვერ ავთქვა ის სიტყვები რაც უნდა ვთქვა. ხდება კიდე ესეთი რამ რომ ხან ხმამაღლა მიწევს საუბარი, ხან ხმა დაბლა, ამას ვერ ვაკონტროლებ, ეს ალბათ ლოგიკის ძალია. 9 აპრილის დაზარალებულები სახელმწიფოსაგან შეღავათებით არ სარგებლობენ. კანონი, რომელიც მათი სოციალური დაცვის მიზნით იყო მიღებული, არ ფუნქციონირებს. დღეისთვის სახელმწიფოს ხარჯებით არ ხდება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოკვლევა, ხოლო ადრე არსებული სამედიცინო განყოფილება ფაქტობრივად გაუქმებული.
1999 წლის 9 აპრილის დაშავებულების მდგომარეობა არავის ყურადღების ღირსი აღარ დარჩა. სისხლის სამართლის საქმე, რომელიც 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით პროკურატურაში შეიქმნა, ამჟამად შეჩერებულია. საქართველოს უმაღლესი საბჭოს მიერ შექმნილი კომისიის დასკვნით, პასუხისმგებლობა აღნიშნულ მოვლენებზე ადგილობრივ ხელმძღვანელობასა და რუსთაველის გამზირზე მოქმედ სამხედროებს ეკისრება. დასკვნაში ნათქვამია, რომ აქციის დარბევაზე პასუხისმგებლობას ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებიც იზიარებენ და აუცილებელია მათი ვინაობის დადგენა. ადგილობრივი ხელმძღვანელობის სამხედროებისა და არაფორმალების მიმართ ბრალდებას აყენებს საკავშირო კომისია, რომელსაც სახალხო დეპუტატი ანატოლი სობჭაკი ხელმძღვანელობდა. კომისიის დასკვნით საბჭოთა კავშირის პოლიტბიუროს ამ ტრაგედიაში ბრალი არ მიუძღვის. სამხედროების მიმართ წაყენებული ბრალდებები საერთოდ უარყოფს საბჭოთა კავშირის სამხედრო პროკურატურას. ასე რომ დღემდე საბოლოოდ პასუხი ვერ გაეცა კითხვას, ვინ გამოიყენა რუსთაველის გამზირზე 9 აპრილის ღამეს 20 უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე და ათასობით თანამოქალაქის ჯანმრთელობა საკუთარი მიზნების განხორციელებისათვის.